თავი 15. მაგარი საჭმელი განკუთვნილია მოციფულთათვის, რომელთა გردნობები ჩვევით არიან გაწაფული კეთილისა და ბოროტის გასარჩევად. ებრაელთა მიმართ წერილის მე5 თავის მე14 მუხლი. სიწმინდე მცირეთა ბუფუნება როდია. ეს უბრალო მოვალეობაა, თქვენთვის და ჩემთვის. დედა ტერეზა. ძრუყო ფილიები უკვე მოციფულასახში არიან, არამხოლოდ ფიზიკურად, არამედ სულიერად. ფორციელად შეიძლება თვიბადებით და ზრდასრულობას აღწევთ. ასევე ვიבדებით სულიერად პატარაჩულებად და მოტიფულები ვხდებით ქრისტეს სულიასაკის მიღწევისას. ამ ორშორის მნიშვნელოვანი განსხვავებაა. ფიზიკური გაზრა დროს უკავშირდება, გინახავთ ორი წليس ბავშვი რომ 180 სმ სიმაღლის იყოს, ამნიშნულის მიღწევას 15 ან 20 წელიწადის შემდეგ სჭირდება. სულიერი ზრდა დროსთან კავშირში არ არის. შეხوادრიათ ადამიანები, რომლებსაც მხოლოდ ერთი წელი არა აქვს ქრისტე ერთმუნეს, მაგრამ 20 წლის წინ გადარჩინილებს მოტიფულები არიან. Ebrel tamimar zerelis mekhutethavis met 14 mukhlis tanakhmat motzipulobis nishani chveni shinaganis shegzneba gakhlavt rats ketilitsa da borotis garch'evashi guekhmareba nishnelovania imis aghnishna rom tkuens guls khuti grzno baqs iseve rogor tkuens kheuls es fakti mtels zerelshi tskhada chants igemet da nakhet rom kargia upali psalmoni 34 merve mukhli marto es mukhli ukve or shegzneba sheitsavs ertkheli esom mravals gamoutskhada visats qurebi aqvis minos მათეს 11:15. იქ მყოფთაგან უმრავლესობა შეეძლო ფიზიკური ყურებით მოსმენა, იგი გულის ყურით შინაგან მოსმენაზე laparakobda. პავლეს ისრაელის მიმართ ღვთის ნათქვამი მოხყავს. უწმინდورس ნუ მიეკარებით და მე მიგიღებთ თქვენ. ამავე მოციქულმა დაწერა რომ ღმერთი ჩვენი მეშვეობით წარმოაჩენს თავისი შემეცნების კეთილ სურნელებას ყველ ადგილზე. მარტო ამ 4 მუხლში 5ვე შეგრძნება გადმოცემულია. როგორ უნდა დავიცვათ თავი კეთილისა და ბოროტის არევისგან? კანცაკოთრებით ამ ეპოქაში როცა საცტური ყოველი მხრიდან გვიტევს. როგور არ უნდა აღმოჩნდეთ იგივე მახეში, რომელშიც ევა გაება როცა ბოროტების სიკეთე სიამე და სიბრძნე ერთმונהა. პასოხი ერთია, გარჩევის უნარით. როგور უნდა განვავითაროთ ის? ნამდვილი ღვთიური შიშით. მალખીამ წინასწარ გვაუწღა რომ დადგeboდა დრო როცა მოწმუნეები ორ კატეგორიად დაიყოფოდნენ. ღვთისმოში შეбат და ღვთისშიშის არმქონეებად. ძიმედროებაში ღვთისშიშის არმქონეები წუწუნებენ, ერთმანეთს ეჯიბრებიან და ჭორაობენ. მათ არ მოსწონთ ღთვის მსახურება და ამასთან ერთად წინააღმდეგობის წუხარების და სიძნელის ატანა იმ დროს, როცა ბოროტეულები, რომლებსაც ღმერთთან ურთიერთობა არ აქვს, წარმატებულები არიან. ღთვის მოშიშებიც იგივე სიძნელეებს გადიან, მაგრამ სხვაგვარად მოქმედებენ. ისინი ღთვის სიკეთეს ლაპარაკობენ. ისინი განსაცდელში ციბრძვიან იმისརწმენით, რასაც ღმერთი მათი გასაჭირი შეсахებ ამობს. მათ უფრო მეტად ღთვის სურვილები გეგმები და სამეფო აინტერესებთ, ვიდრე დროებითი დისკომფორტი. მათიციან ღვთის ერთგულების სახებდა ამაში დაფუძნებულები არიან. მათი დამოკიდებულება ასეთია. თუმდაც აღარა ყავდეს ლეგვი და აღარ გამოისხას სوازმამტევანი, გამტყუნდეს ზეთისხილის ნაკოფი და მინდრებ მასაზრდო არ მოიტანონ. მოწდეს ფარეხიდან ცხვარი და აღარ დარჩეს ბოსელში საქონელი, მე მაინც უფალში გავიხარებდი. მუდან ვილხენდი ჩემი ხსნის გმერჩი. ღვთის მართლობაც დავეყდნობდი გამარჯვებისათვის. გულს მოიცემდი და ძალას შევიძენდი. ფურიレმივით მარდა დويرბენდი და ჩემს მაგლობებს მეფესავით მოვივიលდი. აბაკუმის მესამე თავის 17-ე მე-19-ე მუხლები. მერთი მალაქია წინასწარმეტყველის პირით აცხადებს, რომ მის מוშიშებს განსაკუთრებულ საგანძურად აქცევს. გაიხსენეთ პავლეს განსაკუთრებული ჭურჭლები ტიმოთეს მეორე წერილიდან. მალაქია წინასწარმეტყველებს, რომ ღვთის מוშიშ ადამიანთა სასიამოვნოს აღებელი შემდეგი იქნება. კვლავ დაინახავთ ხაობის მართალსა და ბოროტეულ შორის. მალაქიას მესამე თავის მე-13 მუხლი. სoa citqobit rom tkvat es morzmunneebi borotsa da karks ertmanetshi araureven cina tavshi qvtiuri siketis parametreb ganvekhilet imaze gatsilebit meti siukhve bidre chvemthovt an zarmodgena shegvizlia zogistvis siukhve datsemistolpasia kholo svatatvis dit shesazdellobas zarmodgens თუ თქვენი მიზანი სიიუხვის მიღწევაა აუცლებლად გაებმებით ევას კაენის ბილყამის კორახის საウლის გехаზის იუდას ლავდიკის ეკლესიისა და უამრავ სხვა თემს გავსмахეში თუ თქვენი უმთავრესი მიზანი ღვთისთვის სამის მინიჭებაა კეთილისა და ბოროტის გარჩევის უნარ შეიძენთ რაც სიიუხვის адმისწორ მიდგომას შეგაძლებინებთ გასაღები გარჩევის უნარში მოიპოვება ხოლო გარჩევის ხარისხი ჩვენში ღვთის შიშის პირდაპირ პროპორციულია ნებავინ მოცეთ ისევ გავიმეორო რაც მეტად გეშიニア ღვთის უფრო გძენი ვხდებით გარჩევაში ソロモノマミシメフォビスდასაწყში ასე შეღაღადა უფალს მიятиშენს მсахურს გასაგები გული რომ განასხაოს სიკეთე ბოროტებისაგან საოცარი იყოソロმონის სიბზნე რომელსაც მართვისას იჩენდა იმ წლებში როცა ღმერთს მიხვებოდა ასე წერდა თუსაზრიანობას მოუხმობ და გარჩევის უნარისთვის აიმაღლებ ხმას თუ ვერცხლივით დაიწყებ მის ძიებას და დაფარული განძივით დაუწקב ძებნას მაშინ ჩაწვდები უფლის მოშიშებას იგავთა მეორე თავის მესამედან მეხუთე მოხლის ჩათვლით მიუხვედავთ ამისა სოლომონმა მაინც დაკარგა ღვთისში. იგი დაიბნა და აღარ შეეძლო კეთილისა და ბოროტის გამორჩევა. მისთვის ყველაფერი ამაო და ხარის დევნა გახდა. ეკლესიასტეს მთელი ციგნი ჩიხში შესული და საგონებელში ჩავარდნილი კაცის სახეს გვიხატავს, რომელსაც ღვთისშიში დაუკარგავს და შედეგად ვერაფერსი გარკვეულა. მისი გონება სავალალო მდგომარეობაში აღმოჩნდა. წლების განმავლობაში ჩემი გული ტკივილისგან არაერთხელ შეკუმშულა ბევრი წინამდგომისა და მოrzმუნის გამო, რომლებიც ასევე დაკარგეს უფლიშიში და ძუნება საწნენ გარჩევის უნარდაკარგულები. როგორც ადრე ვთქვი, ხთიშიში მის ძალთან თანამშრომლობისათვის აღგძრავს, რომ ყოველგვარი უצმინდურებისაგან გავითავის უплоთ თავი. საინტერესოა რომ გარჩევის უნარი მთლიანად ღვთის მოსაობის ხორებაზია დამოკიდებული ამრიგად ისე ვხედავთ რომ სიცმინ და ჩემი ცხოვრებისეული გადაწყვეტილებების მkhardamjeri სტრუქტურა ეხება ესკარიერას ურთიერთობას ფინანსებს სოციალურ შესაძლებლობებს და ცხოვრების სფეროებს ჩვენი სტრაფა უპირველეს ყოვლისა ღვთის შეძენისკენ უნდა იყოს თუ ეს არის ჩვენი უპირველესი საზრუნავი სიმდიდრე ვერ დაკძლევს ჩვენ გვეობნებიან რომ თავის სიმდიდრეზე დაიმედებული დაეცემა იგავთა მე-11 თავის 28 მუხლი იგივე ციგნში ვკითხულობთ ჩემთანა არ ჩევა და ჯანსაღი სიბრძნე ჩემთანა სიმდიდრე და პატივი უਲੇვი დოვლათი იგავთა მე-2 თავის მე-14 მუხლი ასევე მე-18 მუხლი და კვლავ თამდაბლობის და უფლისშიშის საზღაური სიმდიდრე პატივი და სიцоცხლეა იგავთა 22 თავის მე-4 მუხლი ჭეშმარიტი სიმდიდრე ის რესურცია რომელიც დედამიწაზე თქვენი ყოფნის მისნის აღსრულების საშუალებას გაძლევთ რითაცაც ღმერთმა მოგავლინათ ის ყოველთვის მოიცავს ხებზე ზეგავლენის მომდენას რაც 1300-ს მშენებლობას ნიშნავს. კითხვა რომელიც საკუთარ თავს ყოველდელი თუნდა დაუსვათ და გულწრფელად უპასუხოთ შემდეგია. დღეს უფლისშიშით ვარ აღზრული თუ სიუხის შეძენა უფრო ხიბლავს. თუ თქვენი მიზანი ღთიურიშიშია იგი დაგიცავთ ბოროტებაში ჩართვის ძუნები საგან და შეგაძენინებთ იმას რაც კარგია. ნებავიბოზეთ ნათლად განმარტო. რესურსები სიმდიდრე ქონება და სიუხე კარგია. მაგრამ თუ მხოლოდ ეს არის თქვენი მიზანი არ გეკნებათ მათ იმოპოვების საშუალების ამოცნობის უნარი ბოროტია ის თუ არა ბიბლიური ამბავი დაგეხმარებათ იმის გაგებაში როგორ მუშაობს ეს ისრაელში წინასწარმეტყველისათვის შესაძირისან ზღვენის მეტანის ტრადიცია არსებობდა ერთი ახალგაზრდა კაცი მომავალი მეფე საული და მისი მсахური საულის მამის და კარგულ ვირფსეძებდნენ და მღლელი და ამაო ხეტიალის შემდეგ მсахურმა საウლს מחლობელ ქალაქში სამუელა წოდებული წინასწარმეტყველის მონახულება ურჩია, რომელიც შესაძლოა დაკარგული ვირების პოვნაში დახმარებოდა. საウლს დაუყოვნებელი პასუხი ასეთი იყო: "თუ წავალთ, რა უნდა მივცეთ? აგგებში პური აღარ გვაქვს, არაფერი გაგვაჩნია, წინდაკაცისთვის მისართმევი." გვაქვს კიდევ რაიმე სხვა? პირველი სამუელის მეცხრე თავის მეშვიდე მუხლი. ეს იყო წინასწარმეტყველთან მისთვის ტიპიური დამოკიდებულება. ახლა ისრაელის სხვა პერიოდს გადავხედოთ. აშურელთა army-ის მეთაური სახელად ნაყამანი 엘িসে צנסטרמתקולის სახლში მოვიდა. მას მიwidetildeבה מיაცა რომ სრულად დამორჩილების შემთხვევაში კეთრისგან განიკურნებოდა. იგი უკანდაbrunდა რომ 엘িসে שטვის მადლობა გადაეხადა და זღონი მიærtמია. צנסטרמתקולმა უપાસוחა, צოצხალია უფალი რომელსც צנაშეც ვდგავარ რომ араפרს אביღებ. נაყამני ארצუნებდა მას რომ საჩუქარი მიიღო, მაგრამ 엘িসে קלאווארზე ידגה. 엘িসে ספירדי מסחורי gehazi מתיסאובריס מוצમે גחטא. იგი ылდა მოგრილი უყურებდა რომ ناقამანი ტრადიციული ზღვენის დაუტოვებლად წავიდა როცა ელიセ თვალს მიეფარა გехаזי საჭქაროდ გაედევნა ناقამანი სამალას თავარმა იგი შენიშნა караვანი შეაჩერა და გехаს კითხა მშვიდობა იყო თუ არა გехаზმა დაარწმუნა რომ ყოლაფერი რიგზე იყო მაგრამ მოატყუა თითქოს ელიセს მოულოდნელი საჭიროება გამოუჩნდა და მისისახელით ასეთქვა ორი ღმაწული მოვიდა ეფრემის მთიდან წინასწარ მოጠალთა ძენი გთხოვ მომეცი მათვის ერთი talenti ვერცხლი ან ორი ხელი ტანის ამოსიო მეオーレメペタメხუთე თავის 22ე მუხლი. ნაკამანმა მას საჭიროზე მეტი მისცა. ისინი ერთმანეს დაშორდნენ. ქехаზი უკან დაბრუნდა და საჩუქრები თავის ნივთებს შორის დაmala. იგი კлауპს არდგა ელისეს წინაშე. წინასწარმეთყველი დაინტერესდა სად იყო. მсахურმა მოატყუა და დაიჟინა რომ მars-საც გასულა. მანშინელესემ ეს სიტყვები წარმოთქვა. განა ჩემი გული არ მოკყვებოდა როცა ის კაცი შენტან შესაძრაც ჩამოვიდა თავის თეატრიდან? ახლა იმის დროა რომ ფულსა და ტარინს სამოს, ზეთის ხილის ხეებს, ვენახებს, ხვრეებს, ხარებს, ყმებს და მხევალებს იხვეჭდე, და ეს შენზე და შენშ თაომავლობაზე იყოს ناقამანის კეთრი უკუნისამდე. თოვლივით кетროვანი წავიდა მისგან გехаზი. მეორე მეფეთა მეხუტე თავის 26-ე 27-ე მუხლები. გехаს ღთისში შეიაკლდა, რამაც ის ძუნების წინაშე მოズგლადი გახადა. ማን მიიღება მოინდომა მაშინ როცა არიყო მიღების დრო? იგი დარწმუნებული გახლდათ, რომ ზღვენი მას ეკუტნოდა, რადგან მისმა ბატონმა საჩუქარზე უარი თქვა. ბოლოს და ბოლოს, ისიც ხომილისესავით წირავდა მსხველებს და თავი ხვთის მსახურს მიუძგნა. ნუთუ ღმერთს არ ნებავდა, რომ ისინი წარმატებულები ყოფილიყვნენ და აი გამოჩნდა მდიდარი წარმार्थी, რომელიც უცხო ღმერთებს თაყვანს სცემდა. განაცოდვილთა ქონება მართლისათვის არი ნახება, მან დაასკვნა, რომ მომსახურების სამართლიან საფასურზე უარეს თმაილისეს მხრიდან უგუნური საქციელი იყო. गेहजिस राციონალიზმი მისიაზრით მართებული საზღაურის ამგვარის საშუალებით მოპოვებას ამარტლებდა. მას აქლდა გარჩევის უნარი. ბოროtscა და კარქს ერთმანეთში ურევდა. ამ დაუმორჩილებლობისათვის გехаზმა საზარელი ფასი გადაიხადა. უამრავი მაგალეთის მოყვანა შემიძლია თუ როგორ ჩავარდნენ махეში წინამძღოლები და მორწმუნეები უფლი შიშის უგულებელყოფისა და ქვეყნიურის სიმძიმრის ძიების გამო. ბევრი ადამიანი მინახავს რომელთა სიხარბესა ბლოო ჯამში ზვირად დაუჯდათ. მოგების შესაძლებლობა მიმზიდველი, გონივრული და საამო ჩანდა. მათი ძალისხმევა ადრეულ ეტაპზე თითქოს კურთხეული იყო და წარმატებასაც არ უნდა დაეყოვნებინა. შემდეგ ყველაფერი უარესობისკენ წავიდა და საბოლოო შედეგი გამანადგურებელი აღმოჩნდა. მინახავს danger-ული ოჯახები, დაკარგული მსახურები, ჩავარდნილი ბიზნესები, ფინანსური კრახი, ჯანმრთელობისა და ურთიერთობების პრობლემები. ამ ყველაფერს კი თან ახლდა შინაგანისი წრფელისა და საყვარელი ადამიანების ნდობის დაკარგვა. საქმეანა მამაკაცებთან და ქალებთან სხვა ქრისტიანებთან საბაზრო ურთიერთობისას უამრავი არასასიამონო გამოცდილება მიიღეს. უცხო არ იყო ეგოიზმი, ტყუილი, کوردობა, შური, სიqalბე და ქონების უკანონო მი취ება. რატომ ხდება ასე? ამას მარტივი ახსნა აქვს. კარგი შედეგის მომდინიმის მის მისაღწევად გამოყენებულ შესაძლებლებს ამართლებს. მოსაძრება ასეთია, ღვთისნებაა ჩემი წარმატება, რესურსების ფლობა და მოხდენილი გავლენის ხარული. Tumsa se muzaronne niqhti sitqis filtrs ariqenaven makmiar zamoqebuli savalis dakurvebit shestavlis atvis. Qshirat kompromizze tsasla ertaderti shesadzlelobebatski chans. Tu ar vi moqmedet chveni matarebeli chayivlis, dit chans anqurtxevas davqargavt. Qhtis zinats tsarqhedvis lodin suli eri mozipulobas qirdeba. Satanam Iasos kompromizze tsasla urchia misi msakhuribis pirlvel etapze. მანიესus კუეკნიერების сфеროების მოპოვების ანუ დედამიწაზე მისი მოსვლის ბიზნეს მიზნის მიღწევის უმტკივნეულო და მოკლეგზაშეს თავაზა თუ დამხობილი თაყვანსცემდა. იესოს ადამიანური ბუნებისათვის ეს მათტური და მომხიბვლელი ძინადადება გახლდათ. მისი მიღებით უფალი მსახურება სტრაფად მორჩებოდა და თავიდან აიცილებდა უამრავ სიძნელესა და ტანჯვას. მას ერთადერთი რამ ევალებოდა - თაყვანისცემა სატანისტ twist რამდენად ხშირად გვთავაზობს სატანა იმის ახსრულებას, რაც ღმერთმა გულში ჩაგვიდო, მაგრამ მის მისაღება ჩვენი შინაგანი სიხალისე, ბუნება და მორჩილება უნდა დავთმოთ. თაყვანისცემა არნიშნავს ყნარ სიმღერას, რომელსაც მაშენებელი სიტყვები ახლავს. თაყვანისცემა იმidგანის აღება თუ ვისვე მორჩილებით. შესაძლებელია ეკლესიაში გულში ჩამწდობი სიმღერები უგალობოდ ღმერთს, მაგრამ ჩვენი ცხოვრების წესით, რომელიც ყოველგვარ სიმღერაზე ხმამაღლა მეტყwelებს, სიბნელეს წემდད་თ თაყვანს. აძレ უკვე აღხსენე რომ ავტორთა უმრავლესობა წიგნში უცნობი სიტყვის შემოტანისას ჯერ მის პირველად მნიშვნელობას გვაცნობს თუ დააკვირდებით პირველად როდის გამოჩნდა სიტყვა თაყვანისცემა ბიბლიაში მის ჭეშმარიტ მნიშვნელობას მიხვდებით იგი ღმერთმა მაშინ გამოიყენა როცა აブラჰამის მისთვის ყველაზე ძირფასი ადამიანის შეწირვა მოსხვა ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე აブラჰამი სამი დღის განმავლობაში მიდიოდა მორიის მთისკენ თავის ძესთან ისაკთან ერთად როცა მას მიაღწია მსახურებს უთხრა კენсахედართან დარჩით, მე და ჩემი ვაჟი წავალთ, თაყვანს უცემთ და მოუბრუნდებით. დავადების 22 თავის მეხუთე მუხლი. იგი მთაზე წნარი და მელოდიური სიმღერისთვის არ მიდიოდა. აブラჰამი ღვთის მორჩილებით გაउडგა გზას და ყველაზე ძირფასი ქონება სასიკვდილოდ მიღავდა. მისი თაყვანისცემა მისი მორჩილებით განისაზღვრებოდა. იქნებ სწორედ ეს იყო მიზეზი რომ ერთხელ ღმერთმა თავისას უთხრა მომაშორეთ თქვენი სიმღერების ხმაური თქვენი ქნარების ხმის მოსმენა აღარ მსურს მაგრამ წყალივითინოს სამართალმა და სიმართლის ხოვებამ დაუშრეტел ნაკადულივით ამოსის მეხუთე თავის 23-24 ეუხლები მიყოს ფრაზა სიმართლის ხოვების დაუშრეტელი ნაკადული სწორედ ამას უწოდებ ურყევ მორჩილებას ამოსის დროებში ხალხის ხოვების სტილი ღვთის სიტყვას არ ეთანხმებოდა მაგრამ ისინი ყлау წერდნენ იყريبებოდნენ და თაყვანისცემის ახალ სიმღერებს მღეროდნენ ჩემareti თაყვანის თემა იმით განისაზღურება ვის ემორჩილებით და არა იმით თუ ვის ვუგალობთ. ნებავ იმობზეd გაგიზიარო თუ როგორ აღმოჩნდი მახეში როცა ღთვის მორჩილება რისკის ქვეშ დავაყენე. ჩვენი მსახორება ჯერ კიდევ ახალი გახლდათ და წებიდან ორი წელიც არ გასულიყო. ძირითადად პატარა ეკლესიებს შორის მოგზაურობდი რომელთა მრევლიც 100 ადამიანს არაღემატებოდა. ჩენი გადაადგილების საშუალება Honda Civicი გახლდათ რომლის უკანა თავარძელზე ორი ჩვილი ბავშიკ ყავდა განთავსებული. Тарченელი ადგილი კი ჩვენს ბარქსა და კასეტების თავზე 2.5 კავა, რომელთა შეკრებაებზე ვარიგებდი. როგორც ადრე აღვნიშნე, ერთ დღეს ღმერთი ჩემს გულს დაელაპარაკა, რომ წერა დამეწყო. ორი მიზეზიც გამომდამორჩილებას ყოყმანოვდი. პირველი, როგორც გითხარით, თავისუფალი თემის წერის პრობლემა იყო, რაც სკოლაში ყველაზე საძაგელ საქმემ მიმაჩნდა და მეორე, ვინ მოინდომებდა უცნობი ავტორის ზიგნის გამოქვეყნებას. ხოლო დამორჩილდი და წერა დაიწყე. ზიგნის დასრულებას ერთი წელი დასჭირდა, რაც მრავალი საათის ძიმაშრომას მოიცავდა. შემდეგ ორგამომთმლობაში მივედი და ჩემი ხელნაწერი წარვდგინე, რომელიც სათაური ასე თი გახლდათ. გამარჯობა უდაბნოში. ერთმანგანზე მithრეს რომ წიგნი ასე ვთქვათ მეტისმეტად მຂადაგებლური იყო. მეორედან საერთოდ არ მიპასუხეს. იმედგაცრუება დამეუფლა. მე და ლიზამ ერთმანეთ გადავწყვითეთ, თავად გამოვცეთ. საჭირო თანხა შევაგროვეთ და რამოდენიმე ათასი ცალი დაუბეჭდეთ, რომლებიც პატარა ეკლესიაში გავყიდეთ, სადაც მსახურებისათვის მივდიოდით. ადამიანებს მოეწონათ წიგნი და მომდენო წელს მეორეც დავწერე. artsamjera tkonia gamotsemis sva gza garda emisa rom tavad dagwebechda meore zignis gamoslidan ramdenime tuis shemdeg ofishii erterti erovnuli gamomtsemlobis uplebata sheskvidis redaktorman dagvireka da tavis tsardgenis shemdeg tavisi darekuis mizani entuziazmid gagviziara jon khelshi chagvwarda tveni zigni gamarjvoba udavnoshi chvens gamomtsemlobas jera mashina tkamis da gwinda dagekhmarot rom igi partso sazogadoebisatvis khelmisatslomi gakhtes ramdenime tsotsa ubrobtit Майнцი გნის გახედის სხვადასხვა გზები გაგვაცნო და კომპანიის მარკეტინგისა და საგამოცემლო გუნდის თაობაზე დაიკვეხნა. მოსმენილი მეტისმეტად კარგი იყო, იმისათვის რომ სიმართლე ყოფილიყო. ბოლოს და ბოლოს ციგნი ფართო ტიراჟით გამოვიდა მთელს ქვეყანაში. და მაინც, რედაქტორთან ლაპარაკის დასრულების შემდეგ გულში მოусვენრობა ვიგრძენი. საუბარმა ჩემს სულში რაღაც араსასიამო აღძრა. მომდევნო დღილას ვილოცე და მკაფეო თვიგრზენი ღვთისნათქომი. ნუ მიიღებ მათ შემოთავაზებას. ამ საკითხზე ლიზას დაველაპარაკე. ცოტა უდენ იმ შეჯელობის შემდეგ ისიც დამეთანხმა რომ მათუნებელი წინადადების მიუხედავად გულში ოყვმარის განცდა ხონდა. მოგვიანებით იმავე დღეს ლიზამ მითხრა, „ძირიფასო, რაღაც კარგი განწყობა არ მაქვს გულში, როცა ამ საკითხზე ვლოცულობ.“ ამ მომენტისთვის უკვე დარწმუნებული ვიყავი, რომ შემოთავაზებას აღარ მივიღებდი. მეორე დღეს რედაქტორმა ისევ დარეკა. მიუხედავად იმისა, რომ ღვთისნაა უკვე ვიცოდი, მაინც მინდოდა მომესმინა რას მეტყოდნენ. იმ დროისათვის ამას ვერ ვაცნობიერებდი, მაგრამ საუბრის გაგრძელების სრულვილი პრობლემის არსებობისmauწებელიი იყო. რატომarad მოჩნდა ჩემთვის საკმარისი მარტივად დამორჩილება. რატომ ვუსმენდი მის არგუმენტებს ზიგნის გამოქვეყნების შესახებ? იქნებ ეს ყველაფერი ჩემი გულის არასწורსულეს קובავდა? ნუთუ ჩემმა ეგო დიდი დარტყმა მიიღო? რედაქტორმა ხალისით განმეცხადა კომპანიის თანხმობა ჩემი ციგნის გამოცემის თავობაზე. მან დაიჟინა, რომ ციგნში განხილული საკითხები საჭირო იყო დაღთვის სიტყვას წარმოადგენდა მთელი ერისათვის. მათი გამოცემლობა საუკეთესო დისტრიბუტორებთან მუშაობდა და იოლად შეძლებდა ჩემი ციგნის გატანას ყველა კრისტიანულ და მრავალ საერო ციგნის მაღაზიაში ქვეყნის მასშტაბით. მან სხვა უცნობი ავტორები და მისახელა, რომელთა ციგნებიც ახლა მთელ ამერიკაში გავრცელდა. ეს ისინი ისინი ნობილიმ კატაგებლები გახდნენ რომლებსაც კონფერენციებზე იწევენ რედაქტორი ამტკიცებდა რომ ეს ყველაფერი მისი კომპანიის გავლენამ განაპირობა ეს კაცი ყოველდღე მირეკავდა მომდენო რამდენიმე დღის განმავლობაში რადგან მისთვის კატეგორიული უარი არ მითქვამს რაც უფრო მეტად უსმენდი მით უფრო მეტად ურწმუნდებოდი რომ მის კომპანიაში ციგნის გამოცემა გონივრული იყო და აი დაdaggero როცა გულში არავითარი გაფრთხილება აღარ ისმოდა სულიწმინდის ხმა გაჩუმდა ადამიანის მткиცებულებებსა და პირმოთნეობას ამ საკითხზე ღვთის მითიტების ჩახშობის საშუალება მივეცი. უბრალოდ რომ თქვა, გარჩევის უნარი დავკარგე. გამოსulis 23-ე თავის მერვე მუხლი ამბობს, ქრтами თვალთხილულებს აბრმავებს. მილიკვნელობა ქრამის ნაირსახეობაა და მან დაამბრმავა. შესაძლებლობა და სიუხვე უფლის შისლამჯობინე. მიუხვდათ იმისა რომ ჩემი წოლი მკაცრად მაფრთხილებდა და მეცინა აღმდაგeboდა კონტრაქტი მაინც დავდეთ და მყისვე დაიწყო ყოველგვარი სახის პრობლემა. იმ დროისათვის მედალიზას უკვე 11 წლის ოჯახი ჰქონდა. ჩიгадаშიk მისგან ასეთ სიტყვებს ისმენდი. შენ გონიავად არაზდოს ხდები. ეს მართლაც ასე იყო. ის უერთდო თუ შეмხდებოდა ვირუსი და მაშინაც უქეიფობა სულ რაღაც 24 საათი გრძელდებოდა. კონტრაქტის ხელმოწერის დღიდან კი ავადმყოფობას გურზნობდი და ვერაფრით დავზリエ. ყველაფერი გრიპით დაიწყო, რაც ჩემი ზრდასრულის ხოვრების manzilze მეორე შემთხვევა გახლდათ. ის ეს იყო განვიკურნე რომ ვირუსი შეмხდა. მედალიზა ქალაკიდან გასვლი ვიყავით ქორწინების წილსთავის ახსანი შნავათ და მთელი ეს ღანი მაღალ ტემპერატურას გძნობდი. სისტემე ორი კვირასაც გაგრძელდა. მაშინერ თეკლესიაში უკადაგებდი. ყოველი მსახურების შემდეგ სასტრაფოდ გავრბოდი სასტუმროს ნომერში და ლოგინში ჩაწოლილი გადასაფარებელი ქეშვკანკალებდი. სისტემე სამე კვირას და მეწია და ამის დაჯერება შეუძლებლად მიმაჩნდა. ავადმყოფობასთან ამდენი ხანი არასდროს მიბრძოლია. cleirma antibiotikebma rogorc ikna virusi momashora magram kurnalobis kursis chatavebidan ertkvirashi sashinalad gavcivdi satsodavdgeshi chavarti qelimtkio da taws vegarvzevdi da sva bevri gamaghizianebeli simptomits mazuxebda avad mqoqopoba zalian gaizela Gazibum gamiyara, magram orkwiraze naklebi drois shemdeg mukhlivitkine. Dazianeba imdenad mzime iqo rom tabashiri damades da ramdenime kwira qavarjnebit davkinkilebdi. Titkoses sagmarisi arqopiliqos kideverti virusi shemkhda. Avado 2 da dazianevebis tsikli samtweze mets dagkrzelda. Teli amkhnis gamnalobashi lizas araferi damartnia. Amqolapris fonze chvens gamomtsemeltan didi ortabrzola konda. Chanda rom vertsert sakitqshi wer tamkhledobdit. Urtiertoba metis metat daizava da proekti tsins saertsotarn miizevda. უფრო მეტიც, ბევრი ისეთი პრობლემა დაგვვატყდა, რომელთა მოგوارებად ჩვენს ძალებს აღემატებოდა. იმ სამეთვის განმავლობაში ცხოვრება უكيدურად გართულდა. ასეთი შემთხვევის გამო ხומר დაწერა დავითმა. ვწდებოდი ვიდრე დავისაჯე, ახლა კი შენს სიტყვას ვიცავ. 109 ეფსალმონი 77 მუხლი. ღმერთმა დიდი მოწალება გამოიჩინა ამ შემთხვევაში და ჩემი შეცდომის დანახვის უფლება მომცა. მსახურებაში წარმატება მის მორჩილებაზე წინ დავაყენე. ვაღიარე ჩემი შეცდომა ღვთისა და ჩემი სულის წინაშე. შოთა მეპატია და განვიწმინდე მისი წყალობა საოცარია მიუღედავად ამისა ისევ ხაფანგში ვიყავი გამმომცემელთან კონტრაქტის გაუქმება მხოლოდ სასწაულს თუ შეეძლო медаლის ამ ერთმანეთს ხელები ჩავჭიდეთ და ღმერთს რჩევავთხოვეთ რამდენიმე კვირის შემდეგ გამმომცემელმა მოგწერა და გითხრა რომ კონტრაქტი საუქმემდა შვებითამოვისუნთქენ მაგრამ ეს ყველაფერი ძვირი დამიჯდა ღთიური საჯელის გამო ჩვენმა ხარჯებმა 4000 დოლარს გადააჭერვა ეს არმოუდგენელი თანხა იყო ახალგაზრდა მთავორისათვის ფაქტობრივად ნახევარითვის ბიუჯეტის ტოლფასი. შემთხვევით თვის შემდეგ ერთმან მეგობარმა სახელად سكოტმა ლანჩზე დამპატიჟა. ჯონ მინდა ერთ ჩემს მეგობარს შეხვდე. მე დავე თანხმე. რესტორანში سكოტმა მეგობართან წარმადგინა. მისი სახელი იყო ჯონი. აჰ, მოჩენდარო მიგით, ნობილი გამონცემობის ხმZwანელი გახლართ. ერთმანეთის გაცნობისთვის საჭირო ჩვეულებრივი დიალოგის შემდეგ, შუა სადილობისას ჯონი დაინტერესდა რა საკითხზე ვფიქრობდი ბოლო ხანებში. ამ კითხვის გაგონებაზე ლუკმა ყელში გამეჭხირა. მათ უამბე წენის თემაზე. سكოტსა და ჯონსი დიახტოვანები თელაპარაკებოდი დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში. რაღაც მომენტში ჯონმა შემაწყვეტინა მინდა იცოდე რომ ამ ციგნის გამოქვეყნებას ვერ შეძლებთ რადგან წელიწადში მხოლოდ 24 ციგნს გვეჭდავთ და ისინიც ცნობილ ავტორებს ამ პასტორებს ეკუთვნით. მის გამოქვეყნებას არ გთხოვთ უპასუხеме, უბრალოდ კითხვაზე გპასუხობთ თუ რა თემას შეხები ბოლო ხანებში. რასაკვირველია მეთქრა მან, გთხოვთ განაკრზეთ. კიდევ ვილაპარაკე 5-10 წუთის მანძილზე თუ რასაში შეა წგენის ხაფანგში მოხვედრა. როცა დავასრულე ჯონთან თხowa, შეგიძლიათ ხელნაწერი მომცეთ. გამიკვირდა და შევეპასუხე, მე გონა ვერ შეძლებდით მის გამოქვეყნებას. მან მითხრა, ეს საკითხი უნდა გაშუქდეს და შეეცდები ჩვენი მფლობელი ამაში დაواردმუნო. გამომცემლობამ წიგნი მოიწონა და მას სახელათ სატანის სატყუარა ეწოდა. იმ დროიდან მოყოლებული წიგნი მსოფლიო ბეს셀ერად იქცა. დაწერის მომენტისათვის მილიონ ეგზემპლარზე მეტი გაიყიდა და 60 მეტენაზე ითარგმნა. Араз друздама вицкъдеба из дгэроца меоре гамамцемелма дамирека да митха ром намдвилат ундодат хелнацэри да контрактისტуицс мзад იყнен. Телефонзе лапаракс ром морчи лоцос შეუდექი და გულში მკაფიოდ გავიგონე ხთვის ხმა. Цина гамамцемელтан მუშაობა შენი იდეა იყო. ეს гамамцемელობა ჩემი იდეაა. ამ გამოცდილებამ ნათლად დაmanaxa განცხოება კარგ სადა ხთვისნებას შორის. და როგორც ეს ხშირად ხდება, ხოლმე კარგი ვარიანტი პირველი ჩნდება. ხთიური შესაძლებლობა მოგვიანებით მოვიდა. იგიਵੇਂ მუხდა აブラამისა და სარა შემთხვევაშიც ისმაელი პირველი დაიბადა და შემდეგ გაჩნდა ისაკი. რამგანა პირობა რომ араსწური გადაწყვეტელება მივიღე პირველი გამომმცემელი შემთხვევაში. გულახდილი პასუხია ის რომ ყურადღება სიუხვეზე გავამახვილე სათქმელის მრავალ ადამიანთან მიტანაზე და არა უფლის შიშზე. ამანការი გაuxნა ლოგიკასა და მოსალოდნელ წარმატებას და გადაფარა და გააჩუმა ის რასაც ღმერთი გულში მიხსნიდა. მორჩილება ღთვის ჭეშმარიტი გარეგნული გამოხატულებაა. როცა ღვთისშიში გვაქვს დაუقოვნებლი უმორჩილებით. უმორჩილებით ماشინაც კი როცა ეს უაზროდ გვეჩვენება. უმორჩილებით ماشინაც კი როცა ეს მტკივნეულია. უმორჩილებით ماشინაც კი როცა სარგებელს ვერ ხედავთ. უმორჩილებით დასრულებამდე. აブラამის მოკმედებაზე დაკويرება ცხადყოფს რომ მან ეს ყველა კრიტერიუმი დააკმაყოფილა. მოდი ცხადდას წარმოვიდგინოთ მისი გამოცდა. ერთ საღამოს ღმერთმა აブラამს ძის ისაკის შეწირვა უბძანა. Komst ora desmisquelaferi, <imitation> çudisi zmare khomar naha, sheuzlebelia, es rogor unda mohtes, miqwart chemishvili, ar shemizlia sasikdilot gavimeto, misi mkhridan mepheebi daerebi unda tsarmuishvan. Rogor shesruldeba es aghtkma tumas mouklav, Abraami motkwams, ra, rogor shegezlua mis tkma, khom damperdi ro misi mkhridan erebi tsarmuishobodnen. Khvtis pasuxi ki aris mis, mkholotsi chumiya. აბრაამის შინაგანს ემოციების მთელი gama მოიცავს. დარწმუნებული ვარ რომ ეს არიყო ისეთი gama როცა მას გულიანათეზინა. რამდენ ჩვენგან განსგფიქრია ღვთის მითითებაზე რამოდენიმე კვირა თვე და წლებიც კი და საბოლოოდ თავი დაგვერწმუნებია რომ ეს გონივრული არისო.